მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვმუშაობთ გერმანულ ავტონაწილებზე Ford, Mercedes და Opel. დღეს მინდა გესაუბროთ ევრო 3, ევრო 4 თაობის ძრავზე, 2 და 2 ძრავზე, რომელიც გამოიყენება როგორც სედანებში, ასევე სპრინტერებში, ვიანოებში, ძველ ვიტოშიც. ეს ძრავები არის საკმაოდ გამომდგარი და გამართლებული ძრავები. ამ ძრავს არა აქვს ცუდი თვისება ზოგადად არანაირი. ერთადერთი ამას რა მხრივაც სჭირდება გაფრთხილება, ეს არის ზეთი, საწვავი და ანტიფრიზი. თუ ამ ყველაფერს გაუფრთხილდებით, ეს ძრავი 400-დან 600,000 კილომეტრს ისე გადის, რომ მას ფიზიკურად ჩარევა არანაირი არ ჭირდება, ანუ შიგნით არაფერი არ ჭირდება, მუშაობს იდეალურად. ჩვენთან რა ძრავებიც არის, ეს არის დაახლოებით 200-დან მაქსიმუმ 250,000 კილომეტრამდე გარბენით და საკმაოდ ხარისხიანი ნაწილები გვაქვს, ამ მიმართულებით არჩევანი ძალიან დიდი გვაქვს. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, დაგვიმეგობრდით, მოგვწერეთ თუ ვინმეს რამე გაინტერესებთ, გავცემთ რჩევებს ყველა მიმართულებით ჩვენ მოდელებზე, რაც შეგვიძლია და რაც ვიცით.